ჩვენ გვერდდება კიდევ ერთი სტუმარი გიორგი ჩაკვეტაძე, ქართული ოცნების წევრი დეპუტატი, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. პირველ რიგში თქვენი შეფასება საინტერესოა გუშინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, გულისხმობ აქციას და იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს პარლამენტში ვნახეთ, ჩვენ გულისხმობ დაპირისპირებებს. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ყველაფერს? უკვე მეორე მოსმენით განვიხილავთ კანონპროექტს, რომელიც არის მნიშვნელოვანი გამჭვირვალობისთვის. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში არაერთი პროვოკაცია ვიხილეთ ოპოზიციური ჯგუფების მხრიდან, რადიკალური ჯგუფების მხრიდან. გუშინას ანალოგიურ ამბავთან ჰქონდა საქმე. ახდენდნენ პარლამენტის შესასვლელების ბლოკირებას, რისთვისაც პოლიციამ გამოიყენა შესაბამისი ღონისძიებები და მოახდინეთ როგორც პარლამენტის წევრების, ისე რა თქმა უნდა აპარატის თანამშრომლების გასვლა პარლამენტიდან და ამის შემდეგ კიდევ არაერთხელ მიაყენეს შეურაცხყოფა პოლიციას, ესროდნენ სხვადასხვა საგნებს, რასაც რა თქმა უნდა პოლიცია არ დაუშვებს და გატარდება შესაბამისი ღონისძიებები. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში კარგად ხედავთ, რომ ეს ადამიანები, დესტრუქციული ჯგუფები აგრძელებენ პროვოკაციების მოწყობას, რაც რა თქმა უნდა სახელმწიფოს მხრიდან შესაბამისი რეაგირება უნდა იყოს განხორციელებული. ჩვენ უკვე ველოდებით, რომ მეორე მოსმენით განვიხილავთ გამჭვირვალობის ქართულ კანონს, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან იქნება სრულად მხარდაჭერილი და არავის მივცემთ იმის საშუალებას, რომ გამჭვირვალობა, როგორც ერთ-ერთი თავარი ევროპული ღირებულება კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს და რაც არ უნდა იალიყები მიაწებონ ან კანონპროექტს, ეს დარჩება როგორც გამჭვირვალობის ქართული კანონი. მე მოუწოდებ ყველას, მათ შორის ახალგაზრდებს, რომ რადიკალური ჯგუფების წახალისებებს, მათ სრახვებს არ მიიღონ ამ პროცესებში მონაწილეობა, დადგნენ სიმართლის მხარეს. სიმართლე არის ერთი, რომ ამ კანონის ერთადერთი მიზანი არის გამჭვირვალობა. ბატონ გიორგი, თქვენ ახლა თქვით, რომ გამჭვირვალობა ეს არის თავარი ევროპული ღირებულება, თუმცა ჩვენ ხშირად გვესმის განცხადებები იმის შესახებ, რომ ეს კანონი ხელს შეუშლის ქვეყნის ევროინტეგრაციას. რას უპასუხებთ თქვენს ოპონენტებს? ჩვენმა გუნდმა მეც პირადად არაერთხელ განვაცხადეთ, რომ ვინც რა განცხადება არ უნდა გაატაროს, ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში აქტიური კომუნიკაცია გვქონდა, აქტიურ კომუნიკაციას გავაგრძელებთ ჩვენს თანამოქალაქეებთან, მივაწვდით სიმართლეს, სწორ ინფორმაციას, რაც არის მსგავსი კანონმდებლობა, კიდევ უფრო მკაცრი მოქმედებს არაერთ ცივილიზებულ ქვეყანაში. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ყველანაირი ლეგიტიმური უფლება, ვალდებულებაც კი გვაქვს, რომ ის გეგმები და ზრახვები, რომელსაც განსაკუთრებით 2020 წლის შემდეგ ჩვენ ხედავთ, ეს არის რევოლუციის მცდელობები, ეს არის არეულობის მცდელობები და გამჭვირვალობა ამ მხრივ იქნება უმნიშვნელოვანესი ბერკეტი, რომ ზუსტად ვიცოდეთ ორგანიზაციები საიდან და რისთვის ფინანსდებიან, ვინ არიან დონორები და რა ზრახვები აქვს, რასაც ეს ფინანსები ხმარდება. აქ რა თქმა უნდა საკითხი არის ორად გაყოფილი, ძალიან დიდი ნაწილი ამ თანხების ხმარდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს, მაგრამ ამ თანხების ნაწილი, როგორც მათ შორის გუშინაც დადასტურდა, ხმარდება იმას, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს არეულობა, დესტაბილიზაცია, რასაც ჩვენ ამის ვალდებულება გვაქვს, კონსტიტუციური ვალდებულება, რომ არ დაუშვათ მსგავსი ქმედებების წახალისება და ყველა ქმედება, რომელიც განხორციელებული იქნება ამ დესტრუქციული ჯგუფების მხრიდან, საჭირო არის დროული რეაგირება. ბატონ გიორგი, თქვენ თქვით, რომ ხედავთ პროვოკაციულ ქმედებებს ოპოზიციის მხრიდან. როგორ ფიქრობთ, რა მიზანი აქვს საბოლოოდ ოპოზიციას და ამ ფონზე რა გეგმა აქვს მართველ გუნდს? ჩვენ ვხედავთ, რომ 2020 წლის შემდეგ, 2021 წლის არჩევნებზეც, მათ შორის ჯერ ეს იყო მიშა სააკაშვილის გამოგზავნა საქართველოში, შემდეგ როგორ რა გზებითაც შემოიპარა ჩვენს ქვეყანაში, ყველამ კარგად ვნახეთ. ამ წლების განმავლობაში იყო გეგმა, რომ როგორმე ხელისუფლება შეცვლილიყო არეულობის გზით, რაც ჩვენმა გუნდმა არ დაუშვა, ის რაც უნდა მომხდარიყო არჩევნების პერიოდში, ეს არის წლევანდელი წლის ოქტომბერი, ეს პროცესები უკვე გადმოიტანეს წინსწრებით და ეხლა ვხედავთ, რომ ადგილი აქვს არეულობების მცდელობას, რა თქმა უნდა არ უნდა დაუშვათ, საზოგადოება და საქართველოს ხელისუფლება უნდა იყოს ერთად ამ საკითხში, რომ არ დაუშვათ არეულობა და კიდევ უფრო დაპირისპირება სხვადასხვა ჯგუფებს შორის. ჩვენ ჩვენი მხრიდან გავაგრძელებთ ამ კანონპროექტის განხილვას, ვითხოვთ მთელი ეს კვირებია, რომ მოგვაწოდონ არგუმენტები, ერთი არგუმენტი შინაარსობრივი მაინც გვითხრან, თუ რატომ არ უნდა მივიღოთ ეს კანონი და მეორე მხრივ საერთოდ რატომ არის ეს კანონი ის, რაც დაუძახეს, რა არ დაუძახეს ამ კანონს, რუსული კანონიც კი დაუძახეს და ესე დაბრენდეს, მაგრამ წელს შარშანდელისგან განსხვავებით ჩვენი საზოგადოების კიდევ უფრო დიდმა ნაწილმა რეალურად გაიგო, რომ ამ კანონპროექტის ერთადერთი მიზანი არის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. ჩვენ არ გვაქვს უფლება იმის, რომ დაუშვათ ამ ქვეყანაში რაიმე დესტაბილიზაცია და ჩვენ გვაქვს ვალდებულება იმის, რომ გამჭვირვალობა უზრუნველყოთ. ზუსტად ეს არის ის მანდატი, რომელიც ჩვენ მოგვანიჭა 2012 წელს საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობამ და ზუსტად ეს არის ის, რის გამოც მათ შორის მე დარწმუნებული ვარ, რომ ოქტომბრის არჩევნებში დამაჯერებლად გავიმარჯვებთ.
ოპოზიციური პარტიების საერთო განცხადება მოისმინა ჩვენმა მაყურებელმა ცოტა ხნის წინ, ალბათ თქვენც ნახეთ, ისინი მოუწოდებენ საზოგადოებას შეუერთდნენ აქციას და ამბობენ, რომ არის ცვლილებების დრო. სადამდე შეიძლება მივიდეს პროცესი? ეს ამბავი არ არის ახალი, ჩვენ წინათოების განმავლობაში ვხედავდით ამ პროცესებს, უბრალოდ ეხლა განსაკუთრებულად რადიკალურად გამოირჩევიან. ჩვენს პოლიციელებს, ჩვენ გმირ პოლიციელებს აყენებენ შეურაცხყოფას, ესვრიან სხვადასხვა საგნებს, პროვოკაციაზე მიდიან, რაც არ უნდა დაუშვათ. ეს მხოლოდ ხელისუფლების ვალდებულება არ არის, თუმცა პირველ რიგში ჩვენი ვალდებულება არის, რომ ჩვენი გმირი პოლიციელები დავიცვათ, მათ გქონდეთ ყველა საშუალება იმისთვის, რომ იმუშაონ და თავიანთი საქმე განახორციელონ, თუმცა რადიკალური ჯგუფები მე ალბათ მაინც მგონია, რომ გააგრძელებენ ამ ქმედებებს. იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული. არავის არ აქვს იმის უფლება, რომ კანონპროექტის განხილვას ხელი შეუშალოს და კიდევ უფრო მეტიც, რისი გეგმაც და სურვილიც აქვთ, არის, რომ როგორმე ამ კანონპროექტის განხილვა შეჩერდეს, მაგრამ ეს ასე არ მოხდება. ჩვენ გავაგრძელებთ მსჯელობას ამ კანონპროექტზე და იქნება გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისთვის, ასევე რა თქმა უნდა დემოკრატიისთვის პირველ რიგში და ევროპული მისწრაფებებისთვის მაქსიმალურად დროულად იყოს ეს კანონპროექტი განხილული, მიღებული და ვერავინ შეძლებს იმას, რომ ხელი შეუშალოს ამ პროცესებს. მე მინდა ამ რადიკალურ ჯგუფებსაც მოუწოდო, რომ თავი შეიკავონ პროვოკაციებისგან, არ მისცენ თავის იმის უფლება, რომ პროვოკაციებზე წავიდნენ. ამის მცდელობები იყო გუშინაც, წინათოების განმავლობაში და ალბათ ასე გაგრძელება, თუმცა კარგად დაფიქრდნენ, სანამ რაიმე კანონსაწინააღმდეგო მოქმედებას გადაწყვეტენ, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან, შესაბამისი სამსახურების მხრიდან იქნება გადაწყვეტილებები მიღებული, რომელიც არის კანონით გათვალისწინებული. ბატონ გიორგი, თქვენ საუბრობთ პოლიციელების შეურაცხყოფაზე, აქვე მინდა გთხოვოთ შეფასება თქვენი, როგორია იმ კამპანიაზე, რომელიც დაიწყო სოციალურ ქსელში, რომ მოხდეს პოლიციელთა იდენტიფიცირება და შემდეგ მათ შესახებ ინფორმაცია გასაჯაროდეს სოციალურ ქსელში და მათ შორის აქტიურობენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც? მადლობა ამ კითხვისთვის. მთელი ამ პროცესების განმავლობაში ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები, რომლებმაც შექმნეს მონაჯი საიტი, რომელიც არის იარლიღების მიწებება ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, საჯარო მოხელეებისთვის, ჩვენი გმირი პოლიციელებისთვის და სამხედროებისთვის, ეხლა უკვე გადმოიტანეს და სხვადასხვა იარლიღებს აწებებენ ამ ადამიანებს. საჯაროდ გამოაქვთ ინფორმაცია, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს საჯარო, მათ შორის ჩემი კოლეგების, მათ შორის საჯარო მოხელეების ოჯახის წევრებზე მიმდინარეობს ბულინგი, მაგრამ ჩვენი გუნდი არის ერთიანი, ისე როგორც არასდროს. ჩვენ ეს ხელოვნური კრიზისი, რომლის შექმნასაც ცდილობს ნაცმოძრაობა და მასთან დაკავშირებული ჯგუფები, ეს კოვზი ჩაუვარდებათ ნაცარში. პარლამენტი გააგრძელებს ამ კანონპროექტს მსჯელობას თავისი ვადებით, რაც არის გათვალისწინებული, თუმცა მოუწოდებ ორ რამეს ამ ჯგუფებს, რომ ერთი, შინაარსობრივ განხილვებში ჩაერთონ, რასაც ჩვენ მოუწოდებ მთელი ეს პერიოდი, და მეორე არის, რომ არ მისცენ თავს იმის უფლება, რომ წავიდნენ პროვოკაციაზე. სხვა შემთხვევაში ჩვენ დავიცავთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და რაც არის კანონით გათვალისწინებული ქმედებები, ნებისმიერი კანონსაწინააღმდეგო ქმედების დროს იქნება გამოყენებული ზუსტად ეს ადამიანები გვესაუბრებიან დღეს აქციების სასტიკად დარბევაზე, ადამიანები, რომლებიც არიან შემოქმედი 7 ნოემბრის 26 მაისის დარბევების, და ამ ადამიანებისგან ჩვენ არაფერი არ გვიგვერს, მაგრამ ამ ყველაფერს კარგად ხედავს საზოგადოება. საზოგადოება არ დაუშვებს იმას, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს არეულობა, შემდეგ ამ ქვეყანამ გადაწყვიტოს, რომ ომში ჩაერთოს, რისი საერთო მიზანიც ამ ჯგუფებს აქვთ. ჩვენ გავაგზელებთ სხვას ღირსებით ევროპისკენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ვერავინ შეძლებს ჩვენი ამ გზიდან გადაყვანას. მადლობა დიდი. გიორგი ჩაკვეტაძე პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს.